მოგესალმებით, მე ვარ თამუნა და ეს არის ჩემი YouTube არხი მესხი ვლოგი, სადაც ჩვენ ვსაუბრობთ ქსოვაზე და ქსოვასთან დაკავშირებულ თემებზე. თუ თქვენთვის ეს საინტერესოა, გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი ვიდეოები. ახლა კი ჩვენ ვიწყებთ ახალ ვიდეო ვლოგს. ამ ვიდეოში თქვენ დაგხვდებათ ბევრი დასრულებული ნივთი, უცნაური და სწრაფი შეკვეთები, უცნაური იმიტომ რომ როგორც მიხვდით ბოლო პერიოდის მანძილზე, რაც ეს წელი დაიწყო, წითელი ფერი საკმაოდ ისე მithვალთვალებს. ყველა ვიდეოში, რაც წელს დავდე, აბსოლუტურად ყველა ვიდეოში მაქვს წითელი ფერის დასრულებული ნივთი, ან ნივთი, რომელზეც ვმუშაობ. ეს ვიდეოც არ არის გამონაკლისი, ძალიან ბევრი წითელი ფერი იქნება, შესაბამისად წინასწარ გავფრთხილებთ, არ გაგიკვირდეთ. და უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, იქნება შეკვეთა კომპლექტის, რომელზეც ვიმუშავე მთელი კვირის არა, რეალურად 24 საათის განმავლობაში. და რა გამომივიდა და როგორ გამოვძვერი სიტუაციიდან, როდესაც მცირე დროში გაქვს მოსაქსოვი საკმაოდ ისეთი დიდი ნივთები, შეგიძლიათ იხილოთ პატარა ჭრილებში, რომელსაც ახლა ჩავთავ და გაგიზიარებთ და ბოლოს უკვე შევხვდებით და შევაჯამოთ როგორ ჩაიარა ჩემმა ერთმა კვირამ. სანამ ვიდეოს ჩვენებას დავიწყებდე და გაგიზიარებთ რა გადავიღე მთელი კვირის განმავლობაში, მინდა რომ პატარა ჩანართი გავაკეთო ყველა იმ ადამიანის საყურადღებოდ, ვინც გამოიწერა ჩემი Instagram არხი, გაცნობებთ რომ ჩემი მხრიდან თქვენ გამოგეგზავნეთ შეტყობინება, რომელიც აუცილებლად უნდა ნახოთ, გაეცნოთ და მხოლოდ ამის შემდეგ შევძლებთ თქვენს დამატებას ჯგუფში. მანამდე, ანუ მხოლოდ მოთხოვნა დამატებაში მიჩანს და სანამ შეტყობინებაზე პასუხი არ მექნება, ფიზიკურად ვერ შევძლებთ რომ დაგამატოთ. რა ჯგუფზეა საუბარი და რა შეტყობინებაზეა საუბარი მათთვის, ვინც არ იცის, ვინც არ ნახა წინა ვიდეო. პირველ რიგში ანუ რეკომენდაციას ვუწევ, რომ წინა ვიდეო ნახოთ და მეორეს მხრივ გაგიზიარებთ რაზეა საუბარი. აი ამ კონკრეტულ ჯემპრს ერთად ვგსოვთ დახურულ Instagram გვერდში, რომელიც აი ესე არის სახელი და შეგიძლიათ მოძებნოთ, სადაც მე თქვენ გაგიზიარებთ ვიდეო მასტერკლასებს გამოთვლებისას და თვითონ ქსოვისას და შეძლებთ ჩემთან ერთად მოგსოვოთ ზუსტად ესეთი, ან მსგავსი, ან ამ ბაზაზე დაყრდნობით კონკრეტული ნივთი თქვენთვის. ანუ მე თქვენ გასწავლით, როგორ იქსოვება ნივთი ზემოდან ქვემოთ და შევძლებთ უკვე ეს ცოდნა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ მოგსოვოთ ან კარდიგანი, ან მაისური, ან პოლო, ან ტოპი, ან ჟაკეტი, ან ჯემპრი, მნიშვნელობა არ აქვს, რის მოგსოვას აპირებთ. ანუ ეს ცოდნა ნებისმიერ ვარიანტში გამოგადგებათ და თუ თქვენთვის ეს საჭიროა, გამოიწერეთ აი ეს Instagram გვერდი, უპასუხეთ შეტყობინებას, რომელსაც გამოგიგზავნით და მას შემდეგ უკვე მე დაგამატებთ ჯგუფში და ერთად დავიწყებთ ქსოვას. დღეს არის 12 რიცხვი. დღეს უნდა დამედო პირველი პუბლიკაცია. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ რეკვესტები, ანუ გამოგზავნილი დამატებები უპასუხოთ არის ჯერჯერობით დატოვებული გამომწერების მხრიდან, გადავწყვიტე რომ ცოტა გადაიწიოს ამის დრო. მანამდე პუბლიკაციას გავაკეთებ რა ინსტრუმენტები და რა ძაფი დაგვჭირდება, რეკომენდაციის სახით გავაკეთებ პუბლიკაციას და მე უკვე როდესაც მექნება პასუხი თქვენი მხრიდან, მოგცემთ ნებართვას რომ გაწევრიანდეთ ჯგუფში და ჩვენ ერთად დავიწყებთ ამ ყველაფრის ქსოვას, ასე რომ ყურადღებით იყავით შეტყობინებებზე და ისურვებთ წარმატებას. ახლა კი ვუყუროთ ყველა იმ ვიდეოს, რომელიც გადავიღე მთელი კვირის მანძილზე.
რაც ეს წელი დაიწყო, აშკარად წითელი ფერი მithვალ თვალებს. ხელთათმანებს გსოვ ისევ კიდე ერთ წყვილ წითელში და ახალი დაწყებული მაქვს, ან რეალურად დღეს დავიწყე. ფერი არ გადმოიცემა, იმიტომ რომ საღამოა და ხელოვნურ განათებაზე, მაგრამ ხვალ უფრო დეტალურად გაგიზიარებთ და ნახოთ რა გამოვა. ისევ ერთი წვერი ბაბინა და ერთი წვერი Cool Wool Baby ლანა გროსასი. ზუსტად იგივე კომბინაცია, იგივე ზომა, ყველაფერი იგივე. ერთადერთი აქ 56 თვალის ნაცვლად, ეგრევე 52-ზე დავიწყე, რომ მე არ ვიწვალო ზომის დაპატარავებაზე. და ყველაზე მთავარი ესე მშვიდად იმიტომ ვზივარ და ვგსოვ, რომ ვიღაცამ ტკბილი ძილი მოიწყო აქ. კათიშულია უბრალოდ. ხელთათმანები უკვე დავამთავრე, ან დღეს მეორე დღეა. და გუშინ საღამოს დაწყებული ხელთათმანები დღეს მოვრჩი. აქ შემდეგნაირად არის ყველაფერი, რომ თითებით ვანიშნებ, რომელია მარჯვენა და რომელია მარცხენა ხელის. ჯერ ძაფები, ანუ ძაფები ჩავმალე, მაგრამ არ მომიჭრია, გარეცხვის მერე ვაპირებ მოჭრას. და ყველაზე მთავარი, ანუ უნდა ვცადო ქუდის მოქსოვა მანქანაზე და შარფის მოქსოვა მანქანაზე, რომელიც ამ კომპლექტში შედის. და ეს ამ ყველაფრისთვის მაქვს დღევანდელი საღამო და ხვალინდელი დღე, რადგან ორ შაბათს უკვე შეკვეთა უნდა ჩავაბარო. ანუ გამოდის, რომ რეალურად ორ დღესა და ერთ საღამოში უნდა მომექსოვა ხელთათმანები, ქუდი და შარფი. ამიტომ გადავწყვიტე, რომ შარფი და ქუდი მოვქსოვო მანქანაზე. ვნახოთ რა გამომივა. ძაფი არის, ძირითადი ძაფი არის აი ესეთი მირინოსი. და ამას კომბინაციაში უნდა დავუმატო მოხერის ძაფი. აი ესე ორ წვერში უნდა მოიქსოვოს. ეს არის სილქეარი ლანა გროსასი, სადაც არის 70% მოხერი და 30% აბრეშუმი. აი ესე 25 გრამი 210 მეტრი. ეხლა დავიწყებ მანქანაზე ამის ქსოვას და ვნახოთ რა გამოვა. გაგიზიარებთ ყველაფერს, ეს იქნება რეკორდულ დროში მოქსოვილი კომპლექტი. ქუდისთვის ქსოვილი უკვე მზად არის. ახლა უნდა მოვხსნა აი ამ თვლებიდან. უბრალოდ სიმაღლეში მოვქსოვე 106 თვალი. თუ ჩანს 150 რიგი. და ახლა გადავიტან, მაგარია. ახლა გადავიტან ამ ყველაფერს დამატებით ჩხირზე, რომლითაც გავაერთიანებ წრეს, დავხურავ ზედა ნაწილს და მერე გადავიტან ქვედა თვლებს, დავხურავ ქვედა ნაწილს. სხვანაირად სამწუხაროდ ვერ მოვიფიქრე ეს როგორ შეიძლება და გამეკეთებინა, იმიტომ რომ ჯერჯერობით მეორე ფანდურზე, ანუ წრიულ ქსოვას არ ვფლობ, არ ვიცი როგორ კეთდება და ყველაზე სწრაფი გამოსავალი ესეთი ვიპოვე, რომ ძირითადი ქსოვილი მომიქსოვა ესე და მე ვიფიქრე, რომ აი აქ გავკერავ, ანუ აი ამ ნაწილს წრეზე რო იყოს და აქ უკვე დახურვას გავაკეთებ ჩხირებზე, რადგან მანქანაზე არ ვიცი ეგ სათითაოდ უნდა მოქსოვო თითოეული ეს მოკლების ეს სექტორები და მასზე კარგად ჯერჯერობით არ ვიცი ამ ყველაფრის კეთება, ასე რომ ეხლა ამას მოვქსოვ, გადავდებ ჩხირებზე და დავიწყებ შარფის ქსოვას, რომელიც უნდა იყოს წაღმანაქსოვი, იგივე თვლების რაოდენობა, უბრალოდ ბევრად უფრო თავისუფალი, ასე რომ ნახოთ რა გამოვა, იმასაც გაგიზიარებთ. მე მგონი დღეს დავამთავრებ სრულად შეკვეთას. ხელთათმანები უკვე გავრეცხე და შრება. ქუდის დიდი დრო არ ჭირდება და თუ დღეს ვერ მოვასწარე, ანუ ხვალდილით დავხურავ ბოლომდე, მაგრამ ძირითად ნაწილს მაინც დღეს გავაკეთებ. შარფს მთლიანად დღეს მოვქსოვ, იმიტომ რომ აზრი არ აქვს ამის გადადებას. ეს თვითონ მოხერს ქონდა შესქელებული ადგილი და მაგიტო ესე ამობურცულად დაჯდა. ნახოთ რა გამომივა. მანქანიდან მოხსნის მერე ავიყვანე ჩხირზე თვლები და ერთი ნაწილი დავხურე მთლიანად
შეიძლება ხა ფოკუსში არ არის ყველაფერი ისე როგორც დღის შუქზე იქნებოდა, მაგრამ დღის შუქზეც გადავიღებ ყველაფერს მაინც ხელმეორედ. დავხურე, ანუ აი გავაერთიანე ნაქსოვი და მოკლებებით 4 სექტორად გავყავი და მშვენივრად გაკეთდა და ეს ნაწილი რაც ჩახსნილია მეორე ნაწილის ამოყვანის დროს ძაფი რადგან უნდა გადამება მაინც დავტოვე გრძელი ესეთი გრძელი ძაფი დავტოვე რომლითაც ნემსით გავკერავ და მანამდე გავაკეთებ სანამ აი ამას ბოლომდე დავხურავ იმიტომ რომ მინდა რომ ნაკერის შემდეგ ძაფები დარჩეს შიდა ფენაში რომელიც არასდროს არ გამოჩნდება და გარედან არ მომიწიოს მაგ ყველაფრის კეთება თვითონ ნაქსოვი აი აქ არის გადასვლა ჩხირებიდან მანქანით ნაქსოვიდან ჩხირებზე მაგრამ სიმჭიდროვით იმდენად ვემთხვევით მე და მანქანა ერთმანეთს 3 მმ-ზე რომ არაფერი არ ეთყობა ზუსტად არც ჩანს სად მოხდა ეს გადასვლა ასევე შემდეგ კადრში გაგიზიარებთ შარპს, რომელიც თითქმის მოვქსოვე და არ ვხსნი მანქანიდან, იმიტომ რომ ქუდის დამთავრების მერე მოხერის მეორე ბურთულიდან მრჩება საკმაოდ ბევრი და არ მინდა ეს ნარჩენი რომ მქონდეს და გადავწყვიტე რომ გადავაბა, ანუ იქაც 2 წვერში ვქსოვ როგორც აქ, ანუ აქაც არ ვიცი ვთქვი თუ არა უკვე მე მგონი ვთქვი მოხერი და მირინოსი არის 2 წვერში გამოყენებული და მანქანაზე მოქსოვილი ანალოგიურ კომბინაციას უბრალოდ ბაბინის მირინოსი ავიღე წითელი ვქსოვ მანქანაზე და იქ უკვე მოქსოვე 4 მოხერის ბურთულა ეს იქნება მე-5-ეს ნარჩენი რომელსაც ბარემ მოვქსოვ რომ არ დამრჩეს აი ესეთ მდგომარეობაში და 2 მეტრზე ცოტა გრძელი გამოვა, თუმცა შარფისთვის პრობლემას ნამდვილად არ წარმოადგენს. ხელთათმანები, აი აგერ შრება უკვე და ქუდით თითქმის დავამთავრე. დროის კუთხით 2 საათი სრულდება ღამის. დღეს უკვე არის კვირა, მაგრამ გუშინ წინ გამოდის უკვე რომ პარასკევს საღამოს დავიწყე სამსახურიდან მოსვლის მერე ქსოვა, როცა მორჩი სახლის რაღაცეებს და მოვქსოვე ერთი ხელთათმანი სრულად არა უბრალოდ აი საჩვენებელი თითით აი ეს თითები და მქონდა მოსაქსოვი და მეორედ მოვქსოვე თითების ეტაპამდე რომ აი ეს ბოლო ვამთავრებ ეს ფისო ბოლო თითი, ანუ აი ამ თითით ვამთავრებ ხოლმე ქსოვას, იყო კადრში ნაჩვენები და უკვე დღეს დილით მოვქსოვე ყველა თითი. გავრეცხე და შრება და გარეცხვის და გაშრობის მერე მოვაჭრი აი ამ ძაფებს. მოვქსოვე მანქანაზე ქუდი და მოვქსოვე მანქანაზე შარფი. მთელი დღე შეიძლება ითქვას, რომ მოვანდომე ამას 3 საათის გარდა, ანუ 3 საათი არ ვიყავი სახლში და შესაბამისად 6 საათი არ მიქსოვია. რეალურად 6 საათიც რო სახლში ყოფილიყავი, ეხლა უკვე უნდა მეძინოს იმდენად ყველაფრის დამთავრებას მოვასწრებდი. ძალიან მაგრამ ეს წითელი ფერი აშკარად ჩემი კარმაა წელს, იმიტომ რომ იანვარშიც ძალიან ბევრი რამე მოვქსოვე წითელი. ქუდი, ხელთათმანები, წითელი და ლურჯ ფერში ჯემპრი, ესეც იანვრის ქსოვა იყო და ახლაც წითელი ხელთათმანები, წითელი ქუდი და წითელი შარფი და პლუს ამას ჩემთვის ვიქსოვ წითელ პატარა შარფს. ცოტა ხანი წითელი ფერის დანახვა აღარ მომინდება ფაქტია. იმდენად ბევრი რამე მოვქსოვე წითელი. ახლა გავთიშავ, გავაგრძელებ აი ამ ყველაფრის კეთებას, გავკერავ და შემდეგ ნაწყვეტში გაჩვენებთ შარფი როგორ გამოიყურება მანქანაზე და მერე უკვე მომდევნო ჩართვაში გაგიზიარებთ
დასრულებული როგორ გამოიყურება ეს კომპლექტი მთლიანობაში. ნახოთ რა გამოვა. ათასი, როდესაც მოიქსოვა, განულდა და დაიწყო თავიდან და გამომივიდა, რომ რეალურად 1215 რიგი მოვქსოვე. და ეს არის ამ შარფის სიგრძე ბევრად მეტი, ვიდრე 2 მეტრი. და აი ესეთი გამჭვირვალე გამოვიდა მე-11 მაქსიმალურ სიმჭიდროვეზე მოქსოვილი, ანუ მაქსიმალურად რბილად მოქსოვილი, ანუ გამჭვირვალეა რეალურად. მაგრამ ძალიან კაია შარფს ზუსტად ესეთი უნდა. ასე რომ შეკვეთა მზად არის. ახლა ამას მოვხსნი. თვლები აქ დავხურე უკვე და всё. სულ ეს არის ამისი ამბავი. დღეს არის უკვე ორშაბათი. დიდად ვერაფერი ვერ მოვასწარი აი ამ კომბინიზონის ქსოვის კუთხით, მაგრამ გუშინ მოვქსოვე აი აქედან ქვევით. დავამატე ან 2 ღილის ნახრეტი. ეხლა კიდე 1 ღილის ნახრეტი მაქვს გასაკეთებელი და როგორც კი ამას მოვქსოვ, შემიძლია უკვე გავყო წინა და უკანა ნაწილად. ერთი წამით ტელევიზორი გავაჩუმო. ვზივარ ზალაში ვქსოვ. ერთადერთი იმედი არის აი ეს გამათბობელი, იმიტომ რომ როგორც იცით, ანუ ვაკე საბურთალოს ტერიტორიაზე უკვე მეორე დღე არ გვაქვს გაზი და დიდი ალბათობით ანუ ხვალ აღდგება, ანუ მესამე დღეს. გამყინვარება გვაქვს ჩვეულებრივი სახლში, არანაირი ცივი წყალი, ისა ცხელი წყალი, გამათბობელი, გაზი რო საჭმელი გააკეთო. არ მაქვს შესაბამისად ანუ ყველაფერს რაც შეუძლია რომ დენმა გამიკეთოს მაგას ვახერხებ. სხვა არაფერი. სამსახურიდან მოსული, გაყინული, აი ესე შეფუთული პლედით ვზივარ და ვქსოვ აი ამ შეკვეთას. წითელი შეკვეთა დღეს ჩავაბარე უკვე. ქუდის მოქსოვა მომიწია, ანუ დახურვის დარღვა მომიწია. და დაახლოებით 13 სანტიმეტრის დამატება, რადგან უნდათ უფრო მაღალი ზედანაწილი რო ყოფილიყო ნაკეცის მერე თავისუფალი დარჩენილი და მომიწია ესე დამატება სიმაღლეში. ხო და მთელი დღე დავუთმე მაგას, მაგრამ უკვე წაიღეს. მოვასწარი ფოტოების და პატარა ვიდეოების გადაღება, შესაბამისად ამ ვიდეოს ბოლოში, როდესაც უკვე შევაჯამებ კვირას, გაგიზიარებთ დასრულებული როგორ გამოიყურება ხელთათმანიც, ქუდიც და შარფიც. დიდი იმედი მაქვს, რომ გაჩვენებთ ამას დამთავრებულს და ასევე გაჩვენებთ გადაკეთებაზე მაქვს დატოვებული ჯემპრი. ყველაზე მეტად რასაც არ მიყვარს ერთ-ერთია ეს გადაკეთებები. თუმცა ადამიანმა ძალიან მთხოვა და ვერ ვუთხარი უარი და ძალიან მივქარე, იმიტომ რომ იმდენად არ მინდა მაგ ყველაფრის კეთება, რომ ეხა მიწევ საკუთარ თავს ვაიძულო, რომ გონება მივმართო მაგ საქმისკენ, რაც ძალიან მიჭირს. და გაჩვენებთ, მოკლედ გაგიზიარებთ რა ჯემპრზეა საუბარი და
რა მეთოდებს მიუმართე, რომ გადამეკეთებინა. ახლა გავაგრძელებ ამის ქსოვას. ნახოთ რა გამომივა. იმედი მაქვს, რომ დღეს სულ მცირე ჩავალ უბის არემდე, რომ ხვალ უკვე შარლის ტოტები და მკლავები მოვქსოვო და ხვალის შეკვეთა დასრულდეს. გადაკეთებაც მინდა, რომ ხვალ უკვე დასრულებული მქონდეს და მრჩება კიდევ ერთი შეკვეთა, რომელიც იქნება მოსაქსოვი, ამაზე უკვე შემდეგ ჩართვაში ვისაუბროთ, იმიტომ რომ ის ახალი შეკვეთაა. და ძალიან ლამაზი ძაფია, რომელიც ერთ-ერთ წინა ვიდეოში გაჩვენეთ, რომ მე თვითონაც მაქვს არსენალში. მოკლედ, გავაგრძელებ ქსოვას. ეს არის ჯემპრი, რომლის გადაკეთებაც მიწევს. საკმაოდ არასასიამოვნო პროცესია ჩემთვის. მით უმეტეს არის მანქანაზე მოქსოვილი, ქვემოდან ზემოთ და მიწევს, რომ გადავჭრა, თვლები სათითაოდ ამოვარღვიო. მე ეს ამორღვეული თვლები ავიყვანო ნემსზე, რომ არ დამეკარგოს სათითაოდ და მე უკვე თვალში ნემსით დავხურო. ამაზე მეტი საჟინელი პროცესი ჯერ არ მქონია ნამდვილად. დღეს მთელი დღის განმავლობაში ვმუშაობდი ჯემპრის გადაკეთებაზე, რომელსაც გაჩვენებთ დამამთავრებელ ვიდეოში, რა დავიწყე, ანუ საიდან დავიწყე და რა გავაკეთე და დღის მეორე ნახევარი უკვე მას მერე რაც ჩაგვირთეს გაზი და ყველა ძირითადი საქმე სახლში მოვათავე. შევუდექი აი ამის ქსოვას. დღევანდელი შედეგია ზუსტად აი ეს მონაკვეთი, მე მგონი თუ სწორად მახსოვს და ერთი ტოტი მოგსოვე, ხელები, მივაკერე ღილები, დამრჩა მეორე ტოტი, თუმცა უკვე 22:58-ია და სიმართლე რო გითხრათ ძალიან დავიღალე. დიდი ალბათობით ახლა დავისხამ ლიმონიან ჩაის, ცოტა დავისვენებ და დავიძინებ. ამ კომპლექტში მოსაქსოვი მაქვს კიდევ წინდები და იქნება მზად რომ გავგზავნო. გაგზავნის თარიღი გადავწიეთ 15 რიცხვზე, დღეს არის 11. ხვალ წესით ეს ვიდეო უნდა გამოვიდეს, ყველანაირად ვეცდები რომ გავაკეთო. თუ მანამდე ეს ნივთი ვერ დამთავრდა და ვერ გაგიზიარეთ, შემდეგ ვიდეოში ჩავსვალ. ამ ვიდეოში დამავიწყდა ამ ვიდეოსთვის გადამეღო ლურჯი ქუდი როგორ გამოიყურებოდა დასრულებული, თუმცა მსგავსი ქუდები არაერთხელ მაქვს მოქსოვილი და არაერთხელ მაქვს ნაჩვენები შესაბამისად დიდი დანაკლისი არ მგონია იყოს. უბრალოდ ანუ მოვინიშნავ როგორც დასრულებულ ნივთს და მინდა შევაჯამო ზამთრის ბოლო 2 თვე, თებერვლის ბოლოს და ვნახო რა შედეგი გამომივიდა, ანუ რა რაოდენობის ძაფი მოვქსოვე და რა რაოდენობის ნივთი გამომივიდა დასრულებული. აი ესე გამოიყურება ახლა ეს. მაინც ვერ მოვისვენე და ისე ვერ დავწეკი დასაძინებლად სანამ არ დავამთავრე ეს კომბინიზონი. უკვე მზად არის, აქ დარჩენილია მხოლოდ ბირკის მიკერება და გარეცხვა და ამ კომპლექტში დარჩება წინდები. არ ვარ დარწმუნებული რომ ხვალ მეცლება წინდები საქსოვად, რადგან ხვალ უკვე სხვა შეკვეთა უნდა დავიწყო. ის 14 რიცხვამდეა დასამთავრებელი და ეს 15-ია გასაგზავნის შესაბამისად, ჯერ ის უნდა მოვქსოვო და დავასრულო და მერე მოვქსოვ ამის წინდები. ან თუ იმან ძალიან დამღალა, პარალელურად მოვქსოვ ამისთვის. მოკლედ, ეს არის ბოლო ჭრილი ამ ვიდეოში. ხვალ უკვე ძირითად დამასრულებელ შემაჯამებელ ნაწყვეტს გადავიღებ და გაგიზიარებთ ვიდეოს. ესეც საყვარლობა გამოვიდა. აი ეს როგორ მოახერხა, აი აზერზე ვერ მოდო. ეს კაი ქაღალდი დაბდღნა, მაგრამ მეტალს რა ზერჩოდა, ორივე მხრიდან აქვს გაფუჭებული და პლუს პასტას. რა უკნა პასტას? ოჩახშიშ. ნაიები.
როგორც ნახეთ, ძალიან რთული სიტუაცია მქონდა დროის კუთხით, ანუ პატარა დროში მომიწია ძალიან დიდი შეკვეთის შესრულება, გულისხმობ ხელთათმანებს შარფს და ქუდს, რომელიც ზუსტად 24 საათში მოვგსოვე. არ იყო მარტივი, რეალურად პარასკევს საღამოს უკვე სახლში მისულმა დავიწყე ხელთათმანის ქსოვა და გაგიზიარეთ ეს ვიდეოები, რაც თქვენ უკვე იხილეთ. შაბათს გავაგრძელე და რეალურად ჩვეულებრივად მეძინა, ძილი არ მოვიკელი საათის კუთხით, უბრალოდ გვიან დავიძინე და გვიან გავიღვიძე. და შაბათს რაც შეეხება, დავიძინე რეალურად კვირას 4 საათზე დილის. მანამდე სანამ არ დავამთავრე ყველაფერი, არ გავრეცხე და არ დავდე გასაშრობად, მანამდე ფიზიკურად ვერ მივეცი თავისუფლება რომ დამეძინა. და კვირა დღეს უკვე დავუთმე კომბინეზონის ქსოვას, რომელიც ასევე გაგიზიარეთ და დასრულებულიც უკვე იხილეთ. ძალიან საინტერესო იყო ესეთ მოკლე დროში გამოწვევასავით აი ამ შეკვეთაზე მუშაობა. მაგრამ ჩემდა სამწუხაროდ იასამნისფერი კომპლექტის შემთხვევაში წინდების მოქსოვა ვერ მოვასწარი, არადა მინდოდა რომ გუშინ უკვე დამესრულებია წინდებიც. და დღეს გამეგზავნა, ან დღეს დამემთავრებია წინდები და ხვალ გამეგზავნა, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოვასწარი ვერც ერთი ვარიანტი. მომიწევს რომ ხვალ ვიმუშავო წინდებზე და ზეგ გავგზავნო, ან ზეგ ვიმუშავო და მასზე გავგზავნო. ანუ მაქსიმალური პერიოდი არის 15-ში გაგზავნის, ესე რომ ვთქვათ. და იმედი მაქვს რომ მანამდე 7 წნერად მოვგსო, არაფერი არ შემიშლის ხელს და გამომივა ჩანაფიქრი. რაც შეეხება კიდევ ერთ შეკვეთაზე ვსაუბრობდი, რომლის გაზიარებაც მინდოდა და ახლა ვარ მზად რომ გაგიზიაროთ, იმიტომ რომ დღეს დავიწყე. ეს არის აი ესეთი წინდები, რომელსაც ვქსოვ, კითხვა იყო სხვათა შორის, როგორ ვქსოვო 2 წინდას ერთ ჩხირზეო. ამ ვიდეოში უბრალოდ გაჩვენებთ, როგორ გამოიყურება ეს პროცესი ერთ ჩხირზე ორივე წინდა. და შემდეგ ვლოგის ნაწყვეტში უკვე უშუალოდ ვეცდები რომ გაგიზიაროთ პროცესი. აი ესე, ანუ ორივე წინდა არის ჩხირზე და ვქსოვ წრეზე. აი აქედან რომ დავიწყებ აქედან, ჯერ ზედა ნაწილს მოგხსო, მერე შემოვტრიალდები, მოგხსო მეორე მხარეს, მერე ისე აქეთა მხარეს, ესე თეორიის დონეზე რომ ავხსნათ. ეს წინდები იქსოვება აი ესეთი ულამაზესი ყავისფერი ძაფით, რომელიც მე თვითონაც მაქვს ჩემ ძაფების მარაგში. ეს არის Lana Grossa Mailen White ალპაკა, სადაც ჩვენ გვაქვს 100 გრამზე 420 მეტრი, 70% baby ალპაკა და 30% პოლიამიდი. ფოკუს ერთი წამით. ну კაი, პატარა კადრს ჩავრთავ ჯობია, ვიდრე ახლა ფოკუსი გადავიტანო ამაზე. ფერი არის 2005, არის ძალიან ლამაზი, კაკლის ფერი. ძალიან მოწონს, აი ახლა რეალურად ძალიან კარგად გადმოიცემა. და ეს წინდები მაქვს მოსაქსოვი 2 დღეში, ანუ ისევ გამოწვევა და თან თუ მოვახერხე ამ 2 დღეშივე, ანუ 14 რიცხვისთვის, იგივე უნდა მოვგსოვო უბრალოდ სტაფილოსფერში. რამდენად გამომივა არ ვიცი, თუმცა თუ მოვახერხე რატომაც არა. ასევე ერთ-ერთი შემდეგი შეკვეთა იქნება გაჩვენებთ. ეს არის აი ესეთი ძაფი მაქვს უკვე აქ. ეს არის Lana Grossa Basta. ეხლა ჯერჯერობით არ გავხსნი ამ შეკვრას. ნახატიც კი მაქვს, რომელიც დამკვეთმა დამიხატა. ეს უნდა იყოს კიმონო, რომელიც გაფორმებულია Lana Grossa Cool Wool for Socks ძაფით. ფერები ერთმანეთს ემთხვევა. ამ ძაფით უნდა იყოს მოქსოვილი პლანკა, მანჟეტები, ქვემოთ დაბოლოება და შესაკრავი ქამარი. ამისთვის გვაქვს 2 ცალი Cool Wool for Socks-ი და 10 ცალი Lana Grossa Basta, ბორდოსფერი. ეს შეკვეთა დღეს მივიღე, მაგრამ საჩქარო არ არის. შესაბამისად, მაქვს შესაძლებლობა ჯერ აი ამ შეკვეთებს გავუმკლავდი, ანუ 3 წვილი წინდა არის მოსაქსოვი, 2 წვილი ზრდასრული ადამიანის 45 ზომა და
ერთი წყვილი იასამნისფერი კომბინიზონისთვის წინდა, რომელიც აუცილებლად უნდა მოგხსოვოთ 15-მდე, ანუ ეს ყველაფერი 14-ში უკვე უნდა იყოს დამთავრებული. როგორ გამომივა, ამ ყველაფერს უკვე შემდეგ ვიდეოში ვნახავთ. ჯერჯერობით სულ ეს იყო, რაც მინდოდა რომ ესე შემეჯამებინა. სხვა დანარჩენზე ვისაუბრებთ შემდეგ ვიდეო ვლოგში. თუ მანამდე რაიმე კითხვა გექნებათ, აუცილებლად დამიტოვეთ კომენტარებში და მაქსიმალურად ვეცდები რომ პასუხი გავცე. რაც შეეხება სხვა საქსო გეგმებს, რაც ჩემთვის მაქვს გონებაში ჩამოწერილი სია, რა თქმა უნდა განუსაზღვრელი ვადით გადაიწია. როდის იქნება ისევ და ისევ ერთი და იგივე პასუხი მაქვს ამაზე. არ ვიცი, მაგრამ მივილტვი იმისკენ, რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს. ახლა კი დაგემშვიდობებით, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. ბედნიერ კვირას, შრომა გავიჭედე. შრომის კუთხით ნაყოფიერ კვირას გისურვებთ და რაც მთავარია პოზიტიურს. ღიმილიას და დენის წყალის და გაზით რომ გქონდეთ მთელი კვირა. გამიყინეთ 4 დღე გაზის გარეშე უბრალოდ აი კატასტროფაა, მოკლედ. დაგემშვიდობებით, ჩვენ შევხვდებით შემდეგ კვირას. მანამდე კი არ დაგამიწყდეთ, გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი ვიდეო. ნახვამდის.